んだわ。Ah, già devi decidere di darli. Facciamo il cover su. Rame kaki se ti ro moigo. Ho, mo alzo la fisci. Ok. Lascia che ti... Bum, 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 bum.
Yeah.
გავიგე რა რომ როგორი პონტია იცი თუ გაქვს ტელეფონი კაროჩე მიიტან და რასაც შეგიფასებენ იმ ფასად შეგიძლიან იმის თანხა გამოიტანო ან ის ელიტ ელექტრონის არის მაგრამ აუ მაქვიყო კაცები კაცები წამოდით იმიცი გიო იმიცი წამო გორჯი როცი მაგაც აი გზამოთადი და ბოტია რა გიო ტექნოლოგია იგოს არას შემდა აი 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 იყურება იყურება აუ სნაიპერია სას ამე кайხანი აღარ მითამაშია და ჩემი მეძე არ იყო აი დავაგრენეიდე ბიჭო საო ჩემი მეძე არ იყო რა გვერდიანი 22 თეთრზე რა შენ მეძე და მანქანა გაუტოხი მიშვალე ძალიან მისიანე მიფუტყავ Дима, ордер марпони гавра. Мандкация. Никара, ход ехал. Ай, моди так, ერთი დანოკილე თავისები. Ай, რა შვები ჩავსტავ, მიდი, რა თამაშა უცხოფნაი. Дамрезе, дамрезе, трос, трос, тона იღებს მაგას. Да, ჯები ეს ხოველი. გაცოცხლე და ნიკას ვეხმარები, ნიკა დრო გაწელე. აუ. იცი სამაში გიო, ედითები იცის, იხილება. სადაა ბა? დიდას უტირეთ ეს. დაბოქსე. ოსო, ოსო. შუმადე. ოკნიდან. გოდიშ, გოდიშ, გოდიშ. და, ოი მე. ოკია. აა, უკნიდან, უკნიდან ბიჭო. არ დამოკნიდ. ლო, ვაცა. სამაში, თქვა. ამიშენ. ოი. დროზე აქ არის, ძალო. ოი, ჩა გაჩერდი. აუ კი რატო წახვედი მაგას მოკლე ჩემი რა ბრალია ძმა არი გაუშა მინი მაგა არი გაუშა და შენი ჩამე ოიც თუ ის დაუნლოუდა ტოტოე ჯე 33 მე რა 17 ვორჯე არ მიედითებ შეხედე ძმა მე ვარ მიშენებ და მართლა აუ რა ვიღა ვისა ვისა აკაკილდე შენ გაკ აი გრაგი ლოუდაუტ ყველა და აი შენ კიდე როგორ დავაძარო ბიჭო უნდა გავიწე